Bizit Rabis Mart Madrid'de bulunma. Amşir Taş Mart Madrid'de bulunma zıf sağlık oldu. Mart Madrid'de bulunma. Aris Hristiyan Mubis etkili karşılığında kompesi yahu. Me armut o zaliyen etkili tendensiya olmasaz me bahçine çünkü ayam Trevande Lubaşı sasulero institutu tepten da kavşir edip. Me zaliyen argat mahsus. Tres მოწამეებად, წმინდანებად შერაცული ანდროსი ხევაია და კირიონ მეორეზე, ესე იგი მათი ბიოგრაფია თარიღული გვაქვს და ძალიან კარგად მახსოვს იმ დროს, როდესაც პირველი საბჭოთა საქართველოს პირველ წლებში როგორ იდევნებოდნენ და ბოლოს მოიკუნენ კიდე და მოკლეს ეს საოცარი ადამიანები. Და მე ძალიან კარგად მახსოვს გენუის კონფერენციას. Ambrosi Khelayan mimarta Genuis konferensiyas. Rodesat diak, rodesat sabchota Ruseti shemoichda sakartvelos dasaprobat. Ambrosi Khelayan mimarta Genuis konferensiyas. Noe Jordanias ar daeloda is rasizavda. Is mevan mimarta Genuis konferensiyas, ai tirili dindeba im tselis ukitkhulo. Ai ganzeuli shvelis motkhona ai. Anu is mkholot katolikoski arepo. Eklesiis mama mtavari. Is iqo ai აბსოლუტურად პირ ნოგერ პირველი მოქალაქე იყო ის ერთმანდროულად ეს არ არის პოლიტიკაში შარევა როდესაც ეგზისტენციურ საკითხებზე მიდის რა არის ეგზისტენციურ საკითხები არ ყოფნა არ ყოფნის საკითხები როდესაც შენი ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის საკითხები დგება იქ აღარ არის ერიდაბელი იქ რასაკვირველია შენ ნებისმიერი აქტიობა გმართებს და შენ საკუთარ იმაში გადასახედიდან და ეს მახსენდება კიდე მახსენდება კირიონ მეორეს წერილი რომის პაპისადმი სადაც მიუხედავად კონფესიონალურ განსხვავებებისა უდიდესი პატივისცემით არის მოხსენიებული რომის პაპი ახლა რავი რატომ ამბობ ამას ალბათ მიხვით ორი ჩვენი დიდი კათოლიკოს პატრიარქი არც თუ ისე წმინდანები რომელთა წმინდანობას და ეროვნულობას და აი აბსოლუტურ არაანგაჟირებულობას და ყველა ნახა წმინდანია უკვე ხალხი აქ ლაპარაკი ყველანაირი დეფინიცია და განსაზღვრება უკვე ზედმეტია ხო თავის და ბევრი არ ლაპარაკობ და ორმა პიროვნებმა თავის დროზე გარდა უამრავი სხვა მრავალი სამოქალაქო გმირობის აქტისა აი ეს ორი კონკრეტული მაგალითი ანდროსი ხელაია წეს გენუის კონფერენციას განცერულ წელს რომ საქართველოს უშველეთ იმიტომ რომ იპოვს საქართველოს 21 წელს რუსეთი რაც მოახერხა კიდეც და მეორე წმინდანი და დიდი ასევე დიდი ევროპული მოღვაწე კათალიკოს პატრიარქი კირიონ მეორე წეს რომის პაპს წელს ასევე დიდი სიყვარულით ზოგად ქრისტიანული სიყვარულით არანაირი შიდა კონფესიონალური მიუხედავად კონფესიონალური განსხვავებებისა არანაირი ეს წერილი სავსეა დიდი ქრისტეს მიერ სიყვარულით და დიდი მოწიწებით ერთი ეკლესიის ხელმძღვანელისა მეორის მიმართ არავით არის ეს იზოლაციონიზმი არავით არის შეურაცხყოფა მეორე კონფესიის დაუშვა რასაც სამწუხაროდ რატო ახლა ეს აქტუალური აქტუალურად ხვარი ლაპარაკები წავიკითხავით და გაგოხარდებოდა აი რა კარგი კათოლიკოსები ყავდა რა კარგი ისტორია ყავდა რატომ უნდა იყოს ახლა აქტუალური საერთოდ აქტუალურია იმიტომ რომ მე ვერავის თვით ვერ დავადებ კონკრეტულად ავერავიღებ ჩემ თავზე მაგის აპასუხებლობას და არ მაქვს შეიძლება უფლებას არ გქონდეს თუმცა უფლება მაქვს ალბათ უს მოხალაგეს მაგრამ არ ავიღებ მაგრამ მე მაქვს ესეთი კითხვა როგორ თუ ჩვენ თუნდაც აი დღევანდელი ესე იგი აი გადასახედიდან ხო ნუ თუ ის პიროვნებები რომლებიც ჩვენი დღევანდელი კათოლიკური ეკლესიის ესა ჩვენი დღევანდელი მართლმადიდებლური ეკლესიის ჩვენი საპატრიარქოსთვის თუ ის ხალხი მისაღები კი არა წმინდანად ხო შერაცული ეს უკვე თავისთავად გულისხმობს რომ მათი საქციელი უნდა იყოს მაგალითი ხო დღევანდელი იერარქებისთვის და რა შეამოიხატება რომ ის არაფერ შეამოიხატება დღეს მკვიდრდება არ მიცი ვის მიერ მაგრამ ფაქტია შევსრული არარეალურობა სრული კონფესიონალური შეუცნობლობა არა მხოლოდ მართლმადიდებლობის გარდა სხვა ქრისტიანული კონფესიისადმი სხვა არა მარტო შიდა კონფესიონალური შიდა ქრისტიანული კონფესიისადმი არამედ შეუცნობლობა ზოგადად შეუცნობლობა ეს სხვა საწმუნოების მიმართ საწმუნოების მიმართ რაც ჩემი აზრით არის ძალიან არასწორი და რა შეიძლება ძალიან დიდი
ზიანი მიაყენო საქართველოს. ხოლო რა ამ კუთხით ვამბობ და თუ ჩვენ ვართ ნამდვილი ქრისტიანები, ქრისტიანობის ამოსავალი, აი ამოსავალი რაზე დგას ქრისტიანობა, ქრისტიანობა დგას მოღვაწის სიყვარულზე, უპირველეს ყოვლისა და მისი სულის გადარჩენაზე და იესო ამაღლდა ზუსტად იმის გამო, რომ აი ჩვენ ეს ცოდვები ჩამოგვერეცხადა. ჩვენ თუ ახლა იგივეს ვაგრძელებთ, როდესაც ჩვენ დროს მე გამიგია, რომ აი კათოლიკია ის და სატანისტია. როგორი სატანისტი, კათოლიკი რატო სატანისტი? თუ ჩვენ არ ვცნობთ პატრის, ჩვენს მეზობელს, არც ის მეზობელი არ ვცნობთ ჩვენს პატრის და აი სამწუხაროდ მე მიმაჩნია, რომ ეს იზოლაციონისტური გარკვეულწილად შოვინისტური დამოკიდებულება სხვა კონფესიის კონფესიისა თუ სხვა ეროვნებათა მიმართ საკმაოდ კარგი ნიადაგია ესეთი განწყობებისთვის არსებობს დღეს ჩვენს მართლმადიდებელ ეკლესიაში სამწუხაროდ. იმიტომ რომ ეს შეუცნარებლობა და თუ ესე არ არის და თუ იერარქები თვლიან რომ ეს არასწორია, მაშინ უნდა შეცვალოთ. ფაქტი სახეზეა. დღეს შეუცნარებლობა ზოგადად გლობალურად არ მხოლოდ კონფესიის მიმართ, თუნდაც აქამდე რაც ვილაპარაკე, ჩვენი საზოგადოების თუნდაც ის იმ 255 ადამიანის მიმართ. ანუ შეუცნარებლობა როგორც დამოკიდებულება. ეს იმის დამოკიდებულება, ეს იქნება საკუთარი მოქალაქეები, განსხვავებული რელიგიური კონფესია თუ სხვა. შეუცნარებლობა და ქრისტიანობა ვერ მოვა ერთმანეთში. ვერ არის ეს რეზიუმები რომ გავაკეთოთ, აი ამას ვიტყოდი რა. ეს სუბსტანციურად ერთმანეთის მიმის არის. სამწუხაროდ მე შინაგანად შეგრძნება მაქ იმისა, რომ აი ეს რაც ხდება, ეს არის რუსული ძალიან დიდი მოდიში რუსულ ეკლესიას მე მართლმადებულს ვერ დაუძახებ, იმიტომ მეცაც გეტყვი ქრისტიანებსაც ვერ დაუძახებ, იმიტომ რომ გარდა იმისა რომ ვინც ახლა ისტორია იცით და ჩვენ გვინჯო ყველამ ვიცით და არამარტო საქართველოს არამედ რუსეთის ისტორიაც, ბოლო 200 წელიწადი ჩვენ გვანახებს რომ რუსეთში ეკლესია იყო კასტრირებული თავის დროზე, ჯერ კიდე თუ არ ვთქვი პეტრეს დროს იყო ეს, კიდე უფრო ადრე, ხო, რა ის უფრო 300 წელიწადი და ეს ეკლესია ძალიან დიდი ხანია უკვე აი სტარა ვერები რო იყო და იქიდან მოდის და ფაქტიურად მართლმადიდებელი ეკლესია 300 წელია რუსული საერო ხელისუფლების ლაქია არის. ეს იყო მეფის დროსაც, ნუ საერთოდ არ ვიცი როგორ ვიცი როგორც არის და ეს არის უკვე მესამე წყობილება შეიცვალა რუსეთში. მონარქია იყო, მერე იყო დაწოლებული კომუნიზმი, დღეს არის ბანდიტური კაპიტალიზმი, ბანდიტური კაპიტალიზმი, მაგრამ ეს მუდმივი კონსტანტა დარჩა. დარჩა ის, რომ ეკლესია როგორც იყო მეფის დროს, როგორც იყო კომუნისტების დროს, ეხლა ზუსტად ისევე ემსახურება ლაქიას ამპლუაში ვლადიმირის პუტინს და მის გარშემო აი ამ რაღაც ბანდიტურ მის სამეგობროს, რომელმაც ჩაიგო ტერმინატობის პოლიტიკებში, მაშინ როცა მოსკოვიდან პეტერბურგის გარდა შემოსვლა.